გამარჯობათ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ბანზე ქაუნთზე მაუდოლთ ორში და ჩელენჯი იქნება უბრალოდ ის, რომ უბრალოდ მივხუროთ, ანუ დავხუროთ იგივენაირად. ესე ვთქვათ, ანუ თამაში რა, დავხუროთ, მივხუროთ რა არის, უბრალოდ მოვკლათ ხუთი კაცი. რით? პისტოლეტი, ავტომატი, შოტგანი, სნაიპერი, ორლულიანი თოფი თუ რა. აი ეგ მაფიქრებს. დებილობას მანზე, ანუ მოხდებით? ეხლა შევალ ონლაინში. Real 3 და ვეცდები, რომ ისეთ იმ აკაუნტზე შევიდე, აი რომელიც ახლოსაა ქალაქთან. აი City Ru 4. შვენიერი 178 კაცი, City არის სულ ქალაქში. ამიტომ შევიდეთ აქ. ეხლა ნახოთ რა იქნება და ეს ფოტო ხო. და დავიწყოთ მომდევნო თორის თამაში. შევიდეთ. აი შევიდეთ. ო, რა ლექსუსი გვიდგას აქა. ეს თითი მაპადი. აუ, ნეტა გარები ვიღია. მაჩა. ო, სპეც რა მისის. არა, იარაღი. ჰე, გამოუშვით. მაყუჩა პისტოლეტით, მოდი. თავში პირდაპირ. აი, მიყვარს ესეთი ჩუმი საქმეების უცებ მოყუმარება, აი უცებ. იარაღს აპონჩი ვერ ვიღებ. არც კალაშას ვერ ვიღებ. აბა ოლულიანი სადოს. რაღაცას ქონა გაბაგული და შემთხვევით გამოკარი. ეხა თავში აი ჩვეული ბახ. ძმა, არ კიდეს კაცი ხარ? აუ, გავიდა ტიპი. აი ეს იარაღი მივიღე. რა ნახე რა ხარ. როსტა. მოდი ჯერჯერობით შევნახოთ. აუ ძმა, შეინახე რა. სოიგა. ой. მოდი ეს იგივე მივასნაიპეროთ. რომელი სნაიპერი ეს? თუ დასნაიპერდება, რა თქმა უნდა. რა ხიდი არ მაძლევს. ძმა, სნაიპერი მინდა, ძმა. არა, ნუ ხო ავიღე. აუ ეს ყალამები. მე მგონი ძალიან უაზრო.